რჯულის საქმე ვერ გამამართლებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, ეს ახალმოსულ ქრისტიანებს ეს პრობლემაც აქვს. მათ გონიათ, რომ რაღაცას აკეთებენ და ამ რაღაცის კეთებით გამართლდებენ, ამას ხშირად ვეხებით. ხშირად ვეხებით, იმიტომ რომ ეს საცდური მუდამ დაგებულია ჩვენ წინაშე. როგორ ახლა ლოცულობ, მარხულობ, რაღაცა ვიცი, წავიკითხე, ასე შვები, ისე შვები. ამას პავლე მოციქული ბევრ ადგილას ამბობს, საერთოდ უფალის გვეუბნება ამ შესახებ. ვერცერთი ადამიანი ვერ ცხონდება თავის საქმეებით. ვერცერთი ადამიანი ვერ ცხონდება თავის საქმეებით. არამედ ცხონდება რწმენი და რწმენა ნიშნავს, რომ ზუსტად იცოდე ვინ არის და როგორია ღმერთი და მთელი შენი არსებით გინდოდეს მასთან ყოფნა. ამიტომ ჩვენი ღვაწლი მაცხოვნებელი კი არ არის. ჩვენი ღვაწლი ჩვენი სურვილის გამოხატულებაა, რომ ღმერთო შენს გარეშე არ შემიძლია. არ შემილია და იმიტომ ლოცულობ. იმიტომ გეძებ, იმიტომ მარხულობ, იმიტომ დგავარ წირვაზე, რომ შენს გარეშე არ შემილია, თორე ჩემი გაკეთებული ან ლოცვა, ან არაფერია, ამას ناقოფი თავისთავად არა აქვს. თავისთავად არა აქვს ناقოფი არანაირი ღვაწლს ადამიანის ცხოვრებაში. არანაირი ღვაწლს ناقოფი არა აქვს. ეს არის ჩემი შინაგანის სამყაროს გამოვლინება, რომ არ შემიძლია მე შენს გარეშე. მე მინდა გითხრათ, რომ სანამ ადამიანი გონების მიერ ლოცვას არ დაიწყებს, სიღრმისეულად ბოლომდე ამას ვერ ხვდება, იმიტომ რომ გონებისმიერი ლოცვა, აი იოსებისი ქასტი, რომ იოსებისი ქასტია, მთელი ცხოვრება, რომ კაცი დაიწვა ღვაწლში, ესე ამბობდა ყოველ საღამოს, რომ ეს განული დღე არაფათარ ვარგოდა, ეგება ხვალდილას რაღაცა სიკეთე იყოს ჩემგან. გესმით? აი ეს არის და წმინდა მამათა ცხოვრებაში, რომ ნახო, კვდებოდნენ და სიკვდილის წინ სიძოგი ამბობდა, სინანული ხელთუქმნელ ნათელს ატარებდნენ, შეუქმნელ ნათელს ატარებდნენ უბრალოდ და თაბორისეულ ნათელს თავის თავში და სიკვდილის წინ ამბობდნენ, რომ ჯერ სინანული არც კი დამიწყიაო. იმიტომ რომ ადამიანები ხედავდნენ, რომ ღმერთის გარეშე არაფერია ადამიანი. თუ რამე ხდება, ღმერთი ხდება.